როგორც გვეცნობეს, ქართული ოცნების დეპუტატმა ბაკურ შარასშიძემ ბახმაროში ვიშკების დასახლებაში ქალები და ბავშვები სცემა. თუ დაადასტურებთ ამ ფაქტს, რა იცით ამის შესახებ? არა, კონფლიქტი მოხდა და არის დაშავებული ქალები, რაღაც სცემა პირდაპირ, ახლა ნუ ზოგს თვალი აქვს, ზოგს ისე. ანუ არიან დაშავებულები? ანუ დაშავებულები არიან, ხო? ბავშვები? და დაახლოებით რამდენი ადამიანია დაშავებული? ერთი, ორი, სამი, ოთხი, ახ ორი ყავს. და ხომ არ იცით რამგან აპირობა ეს აგრესია დეპუტატის მხრიდან? და ასევე თქვენს რომ დანით იყო ავარდნილიო და მართალია? კი, მამაჩები არის ნაცები მაგათი მხრიდან და დანით უბრალოდ დანა ვერ გამოიყენეს და დანის ტარით აქვს თავში ჩატოვა. გასაგებია. და ამ დროისთვის რა ვითარება, თუ არის პოლიცია გამოძახებული? პოლიცია ماشي წუხალის მოხდა ეგა, გუშინ მოხდა უბრალოდ ასე 5 საათს მე ხო 4 ან 5 საათამდე. ახლა მოდივართ ჩვენ ახმარდან, საკითხავზე ვარ დაბარებული, შემდეგ ექსპერტი დამას ჩატარდეს და მე რა გაგძლდება რა. კარგი, დიდი მადლობა. ნახვამდის.